როდესაც სიზმრით დაუგეგმავად გავდივართ ასტრალში, იქ ჩვენ გვხვდებიან სხვადასხვა სახის დემონები. და ერთ-ერთი დემონები არიან სექსის დემონები, რომლებსაც ქვიათ ინკუპები და სუკუპები. ეს ინკუპები კავდებიან ადამიანებთან სექსით და შენ რო ვიზუალს უყურებ, რომ სექსით კავდები, სინამდვილეში რეალობა ის ხდება, რომ მახინჯი არსი დაერთებულია შენს აურაზე და წოვს სასიცოცხლო ენერგიას. ამბობ ესეთ რაღაცას, ვკითხულობ. ჯეი სალამი, მოკლედ ესეთი ამბავია. რამდენიმე დღის წინ დამესიზრმა სექსი მქონდა სიზმარში. მეორე დღესაც იგივე თან ინცესტი. რამაც ძალიან ცუდად იმოქმედა ჩემს განწყობაზე. დამეწყო უიმედობა, უხასიათობა, უენერგიურობა, მოწყენილობა და შიშები მომავლის მიმართ, მაშინ როცა ჩემს სანაცნობო წრეში ყველაზე უშიშარი ვიყავი. ეს ყველაფერი შენი არ არის. ეს არის ინკუპი. არსია, რომლებიც ამას აკეთებს. ჯერ ხო აიღოს სექსის დროს ენერგია. ეხლა ცდილობს ენერგია აიღოს, მთელი დღე ამაზე რომ ნერვიულობ ინცესტი და რაღაც და გონია რომ შენი ტვინის კოლაბორაციაა ეს ყველაფერი, მაგით ცალკე უგზავნი მას ენერგიას. აი როგორც ახლა რძისგან ხო აკეთებენ ყველს, მერე აკეთებენ ნადუხს. აი ესეთ რაღაცას ცდილობს ახლა შენთან. ჯერ სექსით წაიღო ენერგია ასტრალიდან, ეხლა ცდილობს რომ შენი ნერვიულობით წაიღოს, ცდილობს რომ შენში ჩანერგოს სტარი პროგრამა. პირველი ეხლა რაც უნდა გააკეთო, არ უნდა ინერვიულო არაფერზე მაგასთან მიმართებაში, იმიტომ ინკუპი ამაზე მუშაობს. სულის ენერგია რა არის? ხალხს გონია ენერგია ფიზიკური ენერგია, არა. უენერგიობა რა არის, რომ უიმედობას გწევს ადამიანი, საქმის კეთება გეზარება, შიშები გაგიძლიერდა, სიყვარულის ნაკლებობა გაქვს. ეს იმის გამო ხდება, რომ სექსი რო ქონდა ინკუპთან, რო ჩათვალე, რომ ეს უბრალოდ სიზმარია, შენ ვერ გააგებინე შენს ძალას და შენს თავდაცვის მექანიზმებს, რომ ამას უნდა შეწინააღმდეგებოდა. ამან გაუხსნა მას უფრო მეტი გზა. არანაირი გრამი ენერგია ნეგატივი არ დახარჯო. პირიქით, ეცადე რომ გამხიარულდე. ნახე რას ამბობ, ჩემს სანაცნობოში წრეში ყველაზე უშიშარი ვიყავიო. ვიყავი კი არა, ხარ. ეს უნდა თქვა, იმიტომ რომ შენ რო ამბობ, რომ ვიყავიო, ეთანხმები მის პროგრამას. შენი ცხოვრების მიმართულება მიდის უკვე იქეთ, საითაც მას სურს. ბოლოში ამბობ, რომ ძალიან მიტევს ეს მომავლის შიშები. გონია რომ არაფერი გამომივა. აი ზუსტად ეხა ესეთ კვანძებს გიდებს. შიში არის დემონის, მუქის და სატანის თავარი იარაღი ადამიანის მიმართ. იმათ არანაირი ძალა არ აქვს ჩვენზე. თუ ადამიანი ამას არ მიიღებს. არაფერს არ მოусმინო, რაც თავში მოგდის აზრი, რომ რაღაცა ისე ხარ, ასე ხარ, ასე ხარ და ესე მეტყვი ეგ არის დაინფიცირების თავარი წყარო, მაგ აზრებზე მიყოლა მერე. ეს ფიქრები გაუშვი და შესანიშნავად იქნება ყველაფერი. ინკუპების და სუკუპების შემოჭრის ძირითადი მიზეზი ადამიანში არის არაჯანსაღი პორნო ვიდეო კონტენტები, რომელი კონტენტებიც ძალადობაზეა დამყარებული. ასეთ პორნო ვარსკვლავებში ძირითადად სახლობენ ინკუპები და სუკუპები, რომლებიც შემდეგ გადადიან იმ ადამიანებზე, რომლებიც კონკრეტულ პორნო ვარსკვლავების სცენებს უყურებენ. თითოეული ესეთი პორნო ვარსკვლავი აინფიცირებს ადამიანს ენერგეტიკულად და შემდეგ უკვე სიზმრიდან ესხმის თავს და აი მსგავსი ისტორიები გვევლინება.